სასიამოვნოა იმის ხურება, როგორ აგებს რუსეთი ასე ცუდად. 2026 წელს ჩვენ ნახეთ დინამიკის სრული შემოტრიალება. რა თქმა უნდა, რუსეთი ისევ ცდილობს მაგობს, მაგრამ ვერ ახერხებს. რაც ახლა გვესმის არის ის, რომ რუსეთი უფრო სწრაფად აგებს ვიდრე ოდესმე. საოცრად 16-ჯერ უფრო სწრაფად, რადგან დიდი გაზაფხულისა და ზაფხულის შეტევა თითქმის შეჩერდა და უკრაინა უბრალოდ აგრძელებს დანაკარგების მიყენებას. პუტინს აღარ შეუძლია ეს დიდხანს გააგრძელოს. რუსეთი უკვე თავის ზვარზეა, მაგრამ მთავარი კითხვა ისევ რჩება, რატომ სწირავს პუტინი ამდენ ჯარისკაცს ასე მცირედისთვის? მალე გაიგებ. ჯერ რამდენიმე რიცხვი. 1 ივლისის რუსული შეტევის კამპანიის ანალიზში ომის შესწავლის ინსტიტუტმა, ანუ ISW-მ, გამოავლინა, რომ რუსეთმა იმდენად სრულად ვერ შეძლო ოპერაციულად მნიშვნელოვანი მიზნების მიღწევა ივნისის შეტევისას, რომ მხოლოდ 30.43 კვადრატული კილომეტრი უკრაინის ტერიტორია დაიკავა. ერთი მხრივ ეს კარგი ამბავია პუტინისთვის. რუსეთი ისევ მოგებაშია. ეს შედეგი მოჰყვა ორ თვეს, როდესაც რუსეთმა ტერიტორიული დანაკარგები განიცადა, რადგან უკრაინის საპასუხო კონტრშეტევამ რამდენიმე მნიშვნელოვან რეგიონში ტერიტორიები გაათავისუფლა. მაგრამ მეორე მხრივ ეს მხოლოდ 30 კვადრატული კილომეტრია. და როდესაც ამას შევადარებთ იმას, რაც რუსეთმა 2025 წლის ივნისში მიაღწია, ცია ეს ძალიან მცირე რაოდენობა. მაშინაც კი როცა რუსეთმა 1 წლის წინ 491 კვადრატული კილომეტრი დაიკავა, ესეც საკმაოდ სამწუხაროა. ეს პრაქტიკულად არაფერია იმ მასშტაბური შეტევის სანაცვლოდ, რომელიც იმ დროს მიმდინარეობდა. მაგრამ ის, რაც 2026 წლის ივნისში ვნახეთ, ბევრად უარესია. ფაქტობრივად 16-ჯერ უარესი. ეს არის ის რაოდენობა, რამდენად ნაკლები ტერიტორია შეძლო რუსეთმა 2026 წლის ივნისში დაეკავებინა, ვიდრე გასული წლის იმავე თვეში. და ეს მიუთითებს რუსული შეტევის მარცხზე, რომელიც უკრაინამ ჯერ კიდევ დაწყებამდე შეაჩერა. მაგრამ ყველაფერი კიდევ უფრო უარესდება, ბევრად უარესდება. ჩვენ გითხარით, რომ რუსეთის შეტევის იმპულსს 16-ჯერ უფრო სწრაფად კარგავს, ვიდრე გასულ წელს. რას გულისხმობ თამაში? პასუხი იმ სასტიკ ნაზავშია, სადაც გაჭიანურებული შეფერხებები და კატასტროფულად გაზრდილი მსხვერპლის მაჩვენებლებია. ომის შესწავლის ინსტიტუტის მონაცემებით, რუსეთის ტერიტორიული წინსვლა გასაოცრად 16-ჯერ შენელდა. მაგრამ აი მთავარი სიურპრიზი. მაშინ, როცა მათი წინსვლა თითქმის შეჩერდა, თითოეულ კილომეტრზე, რომლის დაკავებასაც ისინი მოახერხებენ, 16-ჯერ მეტი სისხლი უჯდებათ. 2025 წლის ივნისში რუსეთი საშუალოდ 68 ჯარისკაცს კარგავდა თითოეულ კვადრატულ კილომეტრზე, რომელსაც იფხვრობდა. მაგრამ 2026 წლის ივნისში, მიუხედავად იმისა, რომ მათ 99,490 დანაკარგი ჰქონდათ, თითქმის ვერანაირი ტერიტორია ვერ აირეს, რაც ნიშნავს, რომ ახლა ისინი რეკორდული რაოდენობის 1298 ჯარისკაცს კარგავენ თითოეულ კვადრატულ კილომეტრზე. პუტინი ისევ ცდილობს სისხლი მიწაში გაცვალოს, მაგრამ უკრაინამ აიძულა, რომ ამ შეტევაზე ფასი 19-ჯერ გაეზარდა, მაშინ როცა შეტევა 16-ჯერ უფრო ნელა მიმდინარეობს. ეს სიგიჟეა. ეს ნამდვილად არამდგადია და არაა ისე თითქოს რუსეთმა ამდენი ჯარისკაცი შესთირა რაიმე გარღვევის მისაღწევად. ISW აღნიშნავს, რომ რუსეთის უმეტესობა წინსვლისა 2026 წელს ამ ეტაპზე კონსტანტინივკაში მოხდა, რომელიც დონეცკის ძლიერი ციხესიმაგრის ხაზის სამხრეთ საყრდენია. ამ ქალაქში მიღწეულმა წარმატებებმა შეადგინა რუსეთის მიერ მისი საცუდავი ივნისის კამპანიის განმავლობაში მოპოვებული ტერიტორიის 67%. და თუ დივერსანტებსაც ჩავთვლით, რუსეთს ქალაქის 37%-ში ჰყავს სამხედროები ადგილზე. ეს პროცენტი ბევრად დაბალია, თუ დივერსანტებს არ ჩავთვლით და მხოლოდ იმ ნაწილებს გავითვალისწინებთ, რომელსაც რუსეთი პირდაპირ აკონტროლებს. გაითვალისწინეთ, რომ რუსეთი კონსტანტინოვკაში პირველად 2025 წლის ოქტომბერში შევიდა. დაახლოებით 3/4 წლის ბრძოლამ თუ გულუხად შევაფასებთ, ქალაქის მხოლოდ 1/3 მოუტანა რუსეთს. მაგრამ ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ რუსეთი ფაქტობრივად ჩიხშია ციხესიმაგრეების სარტყლის სამხრეთ წვერზე და ამ პოზიციამდე მისასვლელად უზარმაზარი სისხლის ფასს იხდის. პუტინი გაცეცხლებული იქნება. მან 2026 წლის სექტემბრისთვის დააწესა ვადა მთელი ციხესიმაგრეების სარტყლის ჩამოშლისთვის, მაგრამ მისი ჯარისკაცები ჯერ კიდევ ერთ-ერთ იმ 4 ქალაქში იბრძვიან, რომლებიც ამ სარტყელს ქმნიან და იმ ქალაქშიც ძლივს მიიწევენ წინ. პუტინი ფიქრობს, რომ ყველაფრისთვის გამოსავალი აქვს. იმ სექტემბრის ვადას 31 დეკემბრამდე გადააქვს. ეს ნამდვილად საკმარისი იქნება, ხომ ასეა პუტინო? კიდევ რამდენიმე თვე არმიისთვის, რომელიც ისეთი ნელა მიიწევს წინ, რომ ზარმაცაც კი მათსაც კი შერცხებოდა. თითქოს უწევ დააჩქარებს მოვლენებს და მომდევნო 6 თვეში მთელ ციხესიმაგრეების სარტყელს ჩამოშლის. ამას მხოლოდ ერთი სიტყვა აქვს: სულელური. თუმცა ეს მხოლოდ დონეცკის ვადის გადადების მე-15 შემთხვევა. იესო ქრისტე პუტინო, შენ 2022 წელს 5 ასეთი ვადა დააწესე, 2 2023-ში, 2 2024-ში და კიდევ 3 2025-ში. ახლა კიდევ 3 დაამატე 2026-ში, მას შემდეგ რაც თქვი 31 მარტი და 1 სექტემბერი. სხვა ვინმე რომ ყოფილიყო ამ წარუმატებლობის მაჩვენებელს შეხედავდა და დაინახავდა, რომ იქნებ, უბრალოდ იქნებ. დონეცკი რთული ასაღებია და პუტინის ვადებს აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. რაც შეეხება უკრაინას, ის ამძაფრებს ყველა რუსულ წარუმატებლობას, რასაც ხედავთ, დარტყმების კამპანიით, რომელიც მოსკოვის ტანჯვას კიდევ უფრო ზრდის.
ამ კამპანიამ, რომის დროსაც უკრაინამ გააძლიერა ღრმა დარტყმები რუსეთის ტერიტორიაზე და 2026 წელს საშუალო რადიუსის დარტყმებიც შეიტანა თავის არსენალში, უზარმაზარი ზიანი მიაყენა იმ მექანიზმებს, რომლებიც რუსეთის წინსვლის მცდელობებს უზრუნველყოფს. კიდევ ერთხელ, ივნისის მონაცემები ძალიან დიდია. ნახეთ, რომ უკრაინამ ივნისში 303 საშუალო რადიუსის დარტყმა განახორციელა რუსულ სამიზნეებზე, რაც 93-ით მეტია ვიდრე მაისის მთლიან მაჩვენებელი. რუსეთმა თვეში დაკარგა 12867 საწვავმზიდი მანქანები და საწვავის ავზები, რაც 4-ჯერ მეტია ვიდრე მან 2025 წლის ივნისში დაკარგა. ასევე 2053 საარტილერიო სისტემა. მაშინ როცა 2025 წლის ივნისში ეს რიცხვი 1253 იყო. ოკუპირებულ ტერიტორიებზე ყველგან რუსული ლოგისტიკა ირღვევა, რაც ამცირებს წინა ხაზზე მყოფი ჯარისკაცების ძალებს, რომლებიც ცდილობენ, მაგრამ ვერ ახერხებენ მნიშვნელოვან წინსვლას. რუსეთში თავად ივნისში უკრაინამ დაარტყა ნავთობის ინფრასტრუქტურასა და სამხედრო ობიექტებს რუსეთის 41 სხვადასხვა ფედერალურ ტერიტორიაზე, მათ შორის მოსკოვშიც. ამ ტერიტორიების ბევრს ახლა საწვავის დეფიციტი აქვს, ისევე როგორც ყირიმს, რომელიც რუსეთიდან და ოკუპირებული უკრაინიდან იზოლირებულია სასტიკი კამპანიით, რომლის მიზანიც ოკუპანტების სამუდამოდ გაძევებაა უკანონოდ ანექსირებული ნახევარკუნძულიდან. აი ესე გამოიყურება 2026 წელი პუტინისთვის და მისი უკრაინაში შეჭრისთვის. უკრაინაში წინსვლის სამწუხარო ტემპი და ქვეყანა, რომელიც ცეცხლშია, რადგან უკრაინამ შეიმუშავა შესაძლებლობა, რომელიც პუტინმა ამპარტავნულად ჩათვალა, რომ მას არასდროს ექნებოდა. მაინც ქვედა წერტილიდან ერთადერთი გზა ზევითაა, ხომ ასეა? პუტინო, თითქოს გეგონა, რომ უკვე ბოლოში იყავი. დიახ, როგორღაც რუსეთისთვის ყველაფერი კიდევ უფრო უარესდება, ვიდრე აქამდე ნაჩვენები იყო. 1 ივლისის ანგარიშში სტრატეგიული და საერთაშორისო კვლევების ცენტრმა გამოავლინა, რომ პუტინის ომის ხარჯები უკრაინის წინააღმდეგ, როგორც ცოცხალი ძალის, ასევე ფინანსური თვალსაზრისით, უკონტროლოდ იზრდება. და ეს ყველაფერი ხდება იმ დროს, როცა რუსეთის შეტევა იმდენად შენელდა, რომ ის უკვე ბოლო საუკუნის სამხედრო ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე ნელ შეტევად იქცა. CSIS-ის ინფორმაციით, რუსეთს დაახლოებით 1.4 მილიონი დანაკარგი ყავს ომში, რომელმაც დღემდე მხოლოდ უკრაინის ტერიტორიის დაახლოებით 20% დაიკავა. ამ მიღწევების უმეტესობა ომის პირველ თვეებში მოხდა, ხოლო ეს 20%-იც მოიცავს ყირიმს, რომელიც რუსეთმა 2014 წელს მიიტაცა. 1.4 მილიონი მსხვერპლიდან 450,000-მდე მიიჩნევა, როგორც CSIS-ის მიერ დასახელებული შეუქცევადი დანაკარგი, რაც ნიშნავს, რომ ისინი ბრძოლის ველზე დაიღუპნენ. დაჭრილთა ბევრი ნაწილი ვეღარასდროს შეძლებს ბრძოლის ველზე დაბრუნებას, ყოველ შემთხვევაში არსებითი როლის შესრულებით მაინც. CSIS-ის მიხედვით ასეთი ტიპის მაჩვენებლები უპრეცედენტოა ომის თანამედროვე ეპოქაში. ახლა აგიხსნით, რატომ ხდება ასე, მაგრამ მანამდე შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ სამხედრო შოუს. ამას კიდევ ბევრი მსგავსი აქვს, ასე რომ თუ ჩვენს არხზე ღირებულ ინფორმაციას იღებთ, არ დაგავიწყდეთ გამოწერა. ამიტომ CSIS-მა შეადარა რუსეთის უკრაინაში შეჭრა სხვა თანამედროვე სამხედრო ოპერაციების შედეგებს. შედეგები არ იყო ის, რაც პუტინს სურს მოისმინოს. რუსეთის დანაკარგების მაჩვენებელი მხოლოდ უკრაინაში ნიშნავს, რომ მან 4-ჯერ მეტი დანაკარგი განიცადა, ვიდრე აშშ-ს სამხედროებმა ყველა ომში, რომელშიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მონაწილეობდნენ. ეს მოიცავს კორეისა და ვიეტნამის სასტიკ კონფლიქტებს, რომლებმაც ორივემ დიდი ზიანი მიაყენა აშშ-ს და განსაკუთრებით ვიეტნამის შემთხვევაში ამერიკის მიზნები ვერ შესრულდა. რუსეთი უკრაინაში 4-ჯერ უარეს მდგომარეობაშია, ვიდრე ამერიკა 80 წელზე მეტი ბრძოლის განმავლობაში. რაც პუტინს ნამდვილად ადგენს, ის არის, რომ ადამიანი, რომელიც ასე ძალიან ცდილობს რუსეთის საბჭოთა კავშირის დიდების წლებს დაუბრუნოს, სწორედ ის ლიდერები მას სრული და აბსოლუტური მაცხისთვის სასტიკად გაგიცხადნენ, ვისაც თავად ცდილობს დაემსგავსოს. რუსეთის დანაკარგები უკრაინაში 9-ჯერ აღემატება საბჭოთა და რუსეთის საერთო დანაკარგებს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, 9-ჯერ უფრო მაღალია. თუ პუტინს უნდა, რომ მისი მემკვიდრეობა იყოს რუსეთის დაბრუნება საბჭოთა კავშირის ან რუსეთის ისტორიის რომელიმე სხვა თითქოს დიდებულ ეპოქაში, მაშინ ის მარცხს განიცდის. და რუსეთისთვის საქმეები უბრალოდ არ გაუმჯობესდება. United 24 მედია იუწყება, რომ 2026 წელს რუსეთი თვეში 30,000-დან 34,000-მდე ჯარისკაცს კარგავს. თუ ივნისის მაჩვენებლებსაც დავამატებთ, მივიღებთ დანაკარგების მაჩვენებელს, რომელიც რუსეთისთვის უკვე ძალიან საშიშად უახლოვდება 40,000-ს. ეს დანაკარგები ახალი კონტრაქტიანი ჯარისკაცებით არიფსება. რუსეთი მოხალისეებს თვეში 27,000-ის ტემპით აგროვებს, რაც ნიშნავს, რომ უკრაინა ყოველ თვეს ამცირებს რუსეთის ცოცხალი ძალის უპირატესობას. CSIS-ის ინფორმაციით, ფრონტის ზოგიერთ მონაკვეთზე რუსეთი ახლა 8 ჯარისკაცს კარგავს, უკრაინის ყოველ ერთ დაკარგულ ჯარისკაცს. და ფრონტის მნიშვნელოვან უბნებზე წინსვლის ტემპი ძალიან ნელია. კონსტანტინიუკაში, რომელიც შეიძლება გახსოვდეთ წინა ეპიზოდებიდან, რუსეთი დღეში მხოლოდ 50 მეტრით მიიწევს წინ, არა კილომეტრებით, არამედ მეტრებით. უმეტესობა ადამიანს ამ მანძილის გარბენა 10 წამში ან ნაკლებ დროში შეუძლია. პოკროვსკში რუსეთი დღეში 70 მეტრით მიიწევს წინ, ხოლო საუკეთესო შედეგი აქვს სლოვიანსკის სექტორში, სადაც დღეში 90 მეტრით მიიწევს წინ. ასეთი მაჩვენებლები ჩვენ არ გვინახავს პირველი მსოფლიო ომის სომის ბრძოლის შემდეგ. და ეს არ არის ის, რითაც პუტინმა უნდა იამაკოს.
უკრაინის დრონების უპირატესობა აქ ნამდვილად იწყებს შედეგის მოტანას. CSIS აცხადებს, რომ უკრაინის მიერ ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული და ავტონომიური სისტემების გამოყენება დიდ როლს თამაშობს იმ რუსულ მარცხებში, რასაც ახლა მთელ საბრძოლო ველზე ვხედავთ. ეს განსაკუთრებით დიდი მიზეზია იმისა, თუ რატომ ხედავთ იმ 8-1-ზე დანაკარგების სტატისტიკას, რომელიც იყო ნახსენები. პუტინი კვლავ ცდილობს თავისი ჯარისკაცების წინ წაწევას, მაშინ როცა უკრაინა სრულყოფილად ფლობს ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული დრონებისა და ავტონომიური იარაღის გამოყენებას, რაც საშუალებას აძლევს ჯარისკაცების შორს დაიჭიროს ფრონტის ხაზიდან და ამავე დროს მტერს დიდი დანაკარგები მიატენოს. რუსეთი ცდილობს საკუთარი ხელოვნური ინტელექტის განვითარებით უპასუხოს ამ გამოწვევას. 3 ივლისის Pravda-ს ანგარიშის მიხედვით რუსეთმა დაიწყო ხელოვნურ ინტელექტზე აღჭურვილი დრონების მასობრივი განთავსება ზაპოროჟიეში, რაც აშკარა შეშფოთების საგანია. მიუხედავად იმისა, რომ ეს მოხდა რამდენიმე თვის შემდეგ, რაც უკრაინამ ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული დრონების უზარმაზარი მარაგი დააგროვა რუსეთის დასარტყმელად. მაგრამ ჩანს, რომ რუსეთისთვის ეს უკვე ძალიან გვიან და ძალიან ცოტა. უკრაინის დრონების უპირატესობა მუდმივად იზრდება. ფრონტზე უკრაინა ინარჩუნებს 1.5-1-თან რაოდენობრივ უპირატესობას FPV დრონების მხრივ. უკრაინა ასევე შეუძლია დრონით დრონს გაუტოლდეს რუსეთს და ხშირად გადააჭარბოს რუსეთის რაოდენობას თავისი გრძელდისტანციური შეტევებით. სანამ რუსეთი ცდილობს გაუმკლავდეს ხაუნვადეს ხელოვნურ ინტელექტსა და დრონებს, უკრაინა ავითარებს დრონებს, რომლებიც პრაქტიკულად ნებისმიერი ადგილიდან შეიძლება გაუშვას. ჩვენ ამას ვხედავთ CB-ში, საზღვაო დრონი, რომელიც ადრე და ახლაც გამოიყენება კამიკაძე თავდასხმებისთვის რუსულ ხომალდებზე. ასევე გადაკეთდა FPV დრონების გაშვების პლატფორმად, რომლითაც შესაძლებელია სამიზნეების დარტყმა შავ ზღვასა და ყირიმში. ამ ყველაფრის ფასი რუსეთისთვის უბრალოდ აუტანელი. ჩვენ ამას უკვე ვხედავთ რეკრუტირების მაჩვენებლებში. საშუალოდ თვეში 27,000 მოხალისე რეგისტრირდებოდა, მაგრამ რუსეთისთვის კატასტროფული ივნისის შემდეგ ეს მაჩვენებელი 12,000-ით ნაკლებია. მაგრამ ამას ფინანსურადაც ვხედავთ. რუსეთის ის მიდგომა, რომელიც უკრაინის გამოფიტვით მის გატეხვას ცდილობდა, ახლა დაინგრა, რადგან დრონები ბრძოლის ველზე დანაკარგების 90%-მდეა პასუხისმგებელი. ახლა როგორც The Independent იუწყება, რუსეთი მინიმუმ 28 მილიარდი დოლარით გადააჭარბებს ძლიურ ბიუჯეტს ომის ხარჯების ზრდის გამო, რაც გამოწვეულია დანაკარგების მასშტაბური ტემპით. რუსეთის ომის ხარჯებმა 2026 წლის პირველ კვარტალში ახალი რეკორდული მაჩვენებელი მიაღწია, რადგან მან შეჭრაზე 83.2 მილიარდი დოლარი დახარჯა, რაც რუსეთის მთლიანი ბიუჯეტის დაახლოებით ნახევარს შეადგენს. უკვე 2025 წლის აპრილში უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი ამტკიცებდა, რომ რუსეთს ომში 1 ტრილიონი დოლარი ჰქონდა დახარჯული. ამ მაჩვენებელს თუ კიდევ 1 წლის ხარჯებს დავუმატებთ, რუსეთი ამ კვარტალური მონაცემების მიხედვით უფრო ახლოსაა 1.5 ტრილიონ დოლართან, ვიდრე 1 ტრილიონთან. რუსეთი სერიოზულად აგებს. მიუხედავად იმისა, რომ პუტინის ძალებმა ივნისში მცირე წარმატებების მიღწევა შეძლეს, ეს წარმატებები უფრო ნელა მოდის ვიდრე ოდესმე და ძალიან დიდი ფასის გადახდა უწევთ. და ეს გვაბრუნებს იმ კითხვასთან, რომელიც ვიდეოს დასაწყისში დავსვით. რატომ სწირავს პუტინი ამდენ ჯარისკაცს ასეთი მცირე შედეგის მისაღებად? პასუხის ნაწილი იმაში მდგომარეობს, რომ უკრაინაში ჩვენ ხედავთ ტრადიციულ რუსულ ომის მეთოდს, თუმცა მისი დამახინჯებული ვერსიით, რომელიც მუდმივ მსხვერპლს მოიცავს, მაგრამ არ იძლევა იმგვარ შედეგებს, როგორცაც პუტინი ელოდა. დედები კიდევ გააჩენენ ვაჟებს. ასე აღწერს Geneva Solutions-ი რუსეთის ომის მიდგომას, და ეს მართალია. საუკუნეების განმავლობაში რუსეთი ომში მონაწილეობდა უბრალოდ ჯარისკაცის შემდეგ გაგზავნით ბრძოლაში, რადგან იცოდა, რომ ცოცხალი ძალის უპირატესობა საბოლოოდ მტრის გადალახვას უზრუნველყოფდა. თითქმის ყველა დიდი რუსული გამარჯვება ასობით ათასობით, თუ არა მილიონობით მსხვერპლით არის შეხებილი, რადგან საერთო სიკეთისთვის თვითშეწირვის კულტურას იყენებენ ისეთი ლიდერები, როგორიცაა პუტინი. რუსეთის მთავარი პრობლემა უკრაინაში ისაა, რომ ის აღარ იბრძვის ისეთ ომში, სადაც ხორცის საფქოში გაგზავნა მანამ, სანამ საფქავი გაიჭედება, იმუშავებს. დრონებმა ყველაფერი შეცვალეს. განსაკუთრებით ახლა, როცა უკრაინას აქვს ავტონომიური დრონები, რომლებიც საშუალებას აძლევს მას დაიცვას თავისი ჯარისკაცები და ამავე დროს რუსეთს დიდი დანაკარგები მიაკენოს. მაინც ვლადიმირ პუტინი ჯიუტია. საბჭოთა აზროვნების ადამიანი, რომელიც 21 საუკუნეში არ არის თავის ადგილზე, კლავს ჯერა, რომ ტრადიციული რუსული მეთოდები მისთვის სასურველ შედეგს მოიტანს. ეს ნაწილობრივ ის მიზეზია, რის გამოც ვლადიმირ პუტინი არ აჩერებს თავის განძირულ შეჭრას. მაგრამ ამ ფატალისტური ტრადიციონალიზმის უკან ბევრად უფრო დიდი მიზეზი იმალება. ვლადიმირ პუტინს უბრალოდ არ შეუძლია უკრაინაში დამარცხების უფლება მისცეს თავს. ამიტომ ის იბრძოლებს მანამ სანამ არ გაიმარჯვებს, ან თავად აღარ იქნება. იმის გასაგებად, რატომ ჩანს, რომ ვლადიმირ პუტინმა გონება დაკარგა იმდენად, რომ მზად არის მთელი რუსეთი შესწიროს უკრაინის ხელში ჩაგდებას, უნდა დაუკვირდეთ, როგორ უყურებს რუსეთის ლიდერი თავის დიდ მტერს. ვლადიმირ პუტინი სასოწარკვეთილია, რომ თავისი მემკვიდრეობა უზრუნველყოს სულ მცირე ახალი რუსული იმპერიის თესლის დათესვით. იდეალურ შემთხვევაში ეს იმპერია უნდა განხორციელდეს, სანამ ვლადიმირ პუტინი ცოცხალია. უკრაინა ამ ყველაფრის საწყისი წერტილი უნდა ყოფილიყო. პუტინის ერთ-ერთი დამახინჯებული გამართლება უკრაინაში შეჭრისთვის ისაა, რომ უკრაინა რუსეთის ყოფილი იმპერიის ნაწილია, რომელიც იწყება ცარების ეპოქიდან, მაგალითად პეტრე დიდისა და ეკატერინე დიდის დროიდან.
სიტყვებს დიდი პუტინისთვის სასიამოვნო ჟღერადობა აქვს და მის დამახინჯებულ გონებაში რაღაც არის, რაც აჯერებს, რომ თუ უკრაინას დაიმორჩილებს, თავადაც შეიძლება დაიმკვიდროს ეს წოდება. თავის ესეში რუსებისა და უკრაინელების ისტორიული ერთიანობის შესახებ პუტინმა ეს მოსაზრება ასე დაასაბუთა. რუსები და უკრაინელები ერთი ხალხია და არა ორი განსხვავებული ერი, რომელთაც განსხვავებული კულტურა და ისტორია აქვთ. პუტინი ისტორიის ბევრ საკითხში ცდება, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. ის ნამდვილად სჯერა, რომ სწორად იქცევა როგორც რუსეთისთვის, ისე თავისი მემკვიდრეობისთვის და ეს პუტინს ძალიან საშიშ ადამიანად აქცევს. ის იმდენად საშიშია, რომ უკრაინაში ჯარისკაცებს გაგზავნას გააგრძელებს მანამ, სანამ არც ერთი აღარ დარჩება. პუტინის აზრით რუსეთისთვის ან გამარჯვება, ან სრული მარცხი. მაგრამ ასე წოდებული ისტორიული გამართლებების მიღმაც, პუტინი ასევე აცნობიერებს, რომ მისთვისაც ან გამარჯვებაა უკრაინაში, ან სრული მარცხი. პუტინი გაჭედილია. ის თანდათან ეგუება იმ აზრს, რომ რუსეთი ვერ გაიმარჯვებს უკრაინაში, ყოველ შემთხვევაში მის სიცოცხლეში მაინც. მაგრამ ის ასევე იცის, რომ თავი ისეთ მდგომარეობაში უნდა ჩააყენოს, სადაც წაგების უფლება არ ექნება. 10 წლეულების განმავლობაში პუტინმა შესანიშნავად შეძლო თავი დაეცვა რეჟიმის ცვლილებისგან. იქნება ეს რუსეთის ოლიგარქებზე კონტროლის დამყარებით, თუ ქვეყანაში ინფორმაციის ნაკადის შეზღუდვით, რათა კრემლის პროპაგანდა ყველაფერს მართავდეს. მაგრამ ახლა ის კონტროლს კარგავს. 4 წელზე მეტი ბრძოლის შემდეგ ბრძოლამ ვერ მოიტანა ის, რასაც პუტინი ჰპირდებოდა და უკრაინა მხოლოდ ძლიერდება. როდესაც მოსკოველები უყურებენ, როგორ დაფრინავენ უკრაინის დრონები თავზე, მეც კი ყველაზე ძლიერი პროპაგანდა ვერ დამალავს იმ ფაქტს, რომ პუტინმა ომი საკუთარ ტერიტორიაზე მოიტანა. პუტინისთვის ახლა ერთადერთი გამოსავალია უკრაინაში გამარჯვება. უკან დახევა აჩენს უკმაყოფილებას. ის აჩენს კითხვებს, რისხვას და შესაძლებლობებს მათთვის, ვინც ჩრდილებში იმალება, დანებს ილესავს და ელოდება თავის შანსს, რომ პუტინი გადააყენოს და ძალაუფლება ხელში ჩაიგდოს. პუტინი სასოწარკვეთილი გახდა, რაც მას საშიშს ხდის როგორც საკუთარი ხალხისთვის, ისე უკრაინისა და დანარჩენი ევროპისათვის. 3 ივლისს ტელეგრაფმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ ამერიკელმა ექსპერტებმა პოლონეთს გააფრთხილეს, რომ რუსეთი პოლონეთის ტერიტორიაზე სერიოზულ ესკალაციას გეგმავს. ტაქტიკურად ამას შეიძლება აზრი ჰქონდეს, რომ არა ის ფაქტი, რომ რუსეთმა თავისი სამხედრო ძალების დიდი ნაწილი უკრაინაში უკვე ამოწურა. ევროპა უკრაინის ზურგად იქცა, იმ თვალსაზრისით, რომ სწორედ ევროპის გავლით მიედინება დასავლური იარაღი და უკრაინის პარტნიორობის წყალობით ბევრი ის იარაღი, რომელიც უკრაინამ განავითარა, ახლა უკვე იწარმოება. პოლონეთი, რომელიც უკრაინას ესაზღვრება, აშკარა არჩევანია ამ იარაღის გადაზიდვისთვის, რაც პუტინის ესკალაციის ინტერესსაც ხსნის. მაგრამ ეს ნამდვილად არ არის რაიმე ტაქტიკური შედევრი. პოლონეთი ნატოს წევრია. პუტინი იცის, რომ პოლონეთის ტერიტორიაზე ნებისმიერი ესკალაცია, რომელიც პირდაპირ თავდასხმასთან იქნება მიახლოებული, მეხუთე მუხლის ამოქმედებას გამოიწვევს. მაგრამ ის სასოწარკვეთილია. უკრაინამ დაამტკიცა, რომ პუტინს არ აქვს ის, რაც საჭიროა, რომ რაიმეში დიდად ჩაითვალოს. ამიტომ მისი ბოლო მცდელობა შეიძლება იყოს ომის დაწყება, რომელიც ევროპას შთანთქავს, მხოლოდ იმისთვის, რომ საკუთარი მარცხი დამალოს. თუ პუტინი ამას გააკეთებს, სისხლის ვრა მხოლოდ გაუარესდება. დაქანცული რუსული არმია განადგურდება. უკრაინა ამასთან შედარებით პიკნიკად მოგეჩვენებათ. თუ პუტინი ვერ გახდება დიდი, ის გახდება ადამიანი, რომელმაც რუსეთი დააღუპა ომის დაწყეთ. ნაცილ-ნაცილ იმპერიის ეს ხედვა პუტინს ხელიდან უსხდება და ეს ყველაფერი უკრაინის დამსახურებაა. პირადი დიდებისკენ სწრაფვა უკვე წარუმატებლად დასრულდა. პუტინის მმართველობისას რუსეთი ბრძოლის ველზე უფრო სუსტია ვიდრე ოდესმე და მისი რეგიონული და გლობალური გავლენა ჩამოიშალა. დაიგეთ მეტი ჩვენი ვიდეოს ყურებით. ჩვენ ვსაუბრობთ იმ მემკვიდრეობაზე, რომელიც პუტინმა მართლაც დაამკვიდრა საკუთარი თავისთვის. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, არ დაგავიწყდეთ გამოიწერო The Military Show, რომ ნახოთ ჩვენი სხვა მასალები რუსეთის მუდმივ მარცხებზე უკრაინაში. მადლობა ყურებისთვის.